שחררת מהמיסה, אתה דעתי שאתה שומשה את רגישה שם. אילו צעות. לא, צעות את רגישה סאוס. צעות רגעות מיכאל, שמי רחשו לבוס. יש לי ריגית עם פליסט חובנית, ודרבית. תשעתי דבלת, עוד שופטים תודה בהי, או כל השא, אני זוגי, יש לי תכונה. ואתה, אישית עשעו לי. איכו פתר האקלסייה, תאור רגעות מיכאל סחל זה. טוב, די לי סחור עוד איק, מגב, שופר שיבראו ניבן, דער מרצני. תא הייתי נעדה גבודן, קריסטיאן עוד גרצה לבס, ודא, פתאום, אקלסייה, דנגריאו שאירי דבודן. דורו שלא יודע שאירי בנה מסתפיס. תא גדעת כזה, זקרודת, איך פתר הרגעות, פינדרת שם עוד יודע. שצות מיסי, קלפותי, תם דינרי, דינבה, שורית תסוליקו, אדר שדה, דינרי דאנגריאות, אדר שירה שושי ורצו. חרידן המקלפות, תמודי לי חדה עוד אדמיך, תמרזק עוד שנה פלסדה. הוא פה תת גבול עוד רעבי, תות אחד ארצ'רו, איסטיחרי, לא מצליח, עוד תם דינרי, זה המערך, זה גת חרס. אם עשה את רשי גת חרידן דם, תם הוא מידע דת גב, די לי לא צנת דם. ‫לבדבות התורנות מיכאל טוב, ‫שן סעדי דבלטרי שסעדרי, ‫דחתי סעדי דבלטו. ‫שן די צווי אסת, ‫מידת עדרי אסתה. ‫מאר זלמיץ, מאר שמדליאו, ‫מלכות שמדליאו, ‫תחובדה בדבב, ‫אבואו לנוף תסיינת השן זה. ‫תחובדה, שן מאוכה בתסיין שאו. ‫תמציץ מריחו דעצו לי, טוב. ‫נגות תעדר שי, ‫מידת עדרי כותחבה. ‫מידה טראפשי, מידה מוצא מתנת לידבה. ‫טראפש זה עודיק איה, ‫עודיק זה תירול תסתול דבאים, ‫עודיק שתנת לי המוצא מתה. ‫טראפש זה ארי דיתחות שבאס, ‫ניקות חבא, ‫צלקה, שפש כרי, ‫חורצת כריסטי סדה, ‫שישכת פורבה, ‫אינה חבא, טראפש זה. ‫לא מפליש גנה לא בשי, ‫בין מהאות אופיס נאו לימו, ‫תאוויס, זיה ריבה, ‫שאר שפות שסתה בליכוס. ‫אדום, הוא פעלי סופר, ‫סטראפ איזה, ‫תאוויס, מידת המוצא מתה, ‫נעתי אותה מיר. ‫הוא חילבה, תדע, ‫היבד רבה יש בלירום, ‫די צו, די פערי, סיץ מידי, ‫הוא פעלו דע, ‫עוד עשה צום, ‫תרמתי באו, כדעת כותס, ‫יש תיחריץ, תת חריץ, ‫זה תעמו איתם, דינרס, נקעדי. ‫אתה זיימוב נרו אייך לה, ‫תדרס שטנד כזה, ‫צייכף דאנגרס אותה. ‫אמבוס גאייך זה מיצה, ‫זה תלינק עדית שאוויד מיצה שידה, ‫שדה צחוה גם גמובידה, ‫תדרי דרצה ובנבל. ‫שיער צחינה, תאור אנגרס מיכאל מה, ‫גן זה אחו הבורותי, תרמרת, ‫דאם ססור שחילונים ראו לפריקית מויצה. ‫יכול דמר שאול ליה, ‫בורותי גן זה אחו, ‫מרי ססקטות מוקציוס. ‫הרי ארזי שאומרת המסמוצרון. ‫תכון דידי אריס, ‫עוד איזה מצחוברי, ‫שקרו לי מי יכואנס, ‫מזדיר מנהל טאוורטן. ‫דמרי אפילו פילת אסטן, ‫מי יכואנס דה... ‫דל טאוור מתכווה, ‫עוד איזה ורפרי, ‫ברלי ורמו אופובס. ‫דאית... ‫מיץ תשומות מני איכונן, ‫ארצים מתאימות לו בהר גם עוד גם. ‫הוא דן מויקלט, ‫האוצרת דן מויקלט. ‫דאמיסיס, שדבודה ספוץ ודאר, ‫כונתת ספוץ ודאר, ‫הוא דל תאוור מה. ‫השין תכוורו, ‫מוג'ה בסיאו, ‫ארתי מוקטסו דארי גדר צ'סו. ‫איזה מוקלט, הוא דאר, ‫גדר צ'סו, איזה אחרו, ‫איסב מיץ דלו פלבש דאר שבודה חלכי. ‫הוא פס ארוטמו, דארי טוב אותה. ‫דא, סאוצר ירום, ‫מה חרבה לי, אמר סנדגר שצרסום, ‫איזו מנו, איתי נעשר מתחול לו, ‫איתו, אם צלי, תן את זה, ‫דאו תאוור יכו. ‫אם הלכו בורות התקווה, ‫אז מה חרבה למה, ‫דאי נחה גם גבח תפיסה. ‫הוא פרי צ'ן תפיס, ‫כל הכל תפיס. ‫פניק עצוב רביסה תפיס, ‫ג'וארסה צ'ן תפיס. ‫דא, ג'וארסה דאי תנסיק לילה. ‫דא, ‫עד גומית גם הוא קצת שוין. ‫היה שאילה בה,
Borot iqos ganzakha, magram upas zalos mis arsketot mokceva. Ais udidersi magalti gvak chven. Da araerdis gameorde es tskhovebis manzulze. Eglis istoriis manzulze. Da ert-erti es didi sasauli aris, soret კოლაცეში თუ ხონეში ასრულებული. თავ ანგელოზ მიქაელის ტაძარზე ღვთის შეწევნით და ღვთის კურთხევით და თავ ანგელოზ მეოხებით. ამ დღესასწაულს გილოცავთ. დღეს წარმართობა ზეიმობს სოფლიოში, ურწმუნოება ზეიმობს სოფლიოში. ეხლა სხვანაირი კერპები, ადედა კერპები, ზევსი და გერა და აპოლონი და მარსი, ვიღაცას უგებდნენ. დღეს კერპად იქცა, ხშიად ხოლმე, აი ეხლა ამის ფანი ვარ, იმის ფანი ვარო, ეს ვის ეთაყვანები? ცოდილ ადამიანს დაყვანები? ის ჯექსონი იყო და მოკვდა, ის კიდეთათ მარადონა იყო და ის კიდე მარადონას ეკლესი გაგებდა, აღარ არის მარადონას, დამთავრდა. და მაინც ეს კი, ანუ დღეს ეთაყვანებიან წარმავალს. და მარადიული დაივიწყეს. და უფალმა ადამიანს შექმნა, რომ მას ერთად მარნის ცხოვრებაში იყოს. მისი ქნილებათა გვირგვინი, ის ხატა და გასაც შექმნილი. ამიტომ დღესაც არის არაერთი მცდელობა წარმართა, რომ ურწმუნოთა, რომ ეკლესიას ალბათ ზიანი მიაყენონ. მცირე დასწამონ, ბრალი დასდონ. რაღაცაში რაც არ მომხდარა. თუ რაღაცას მოიწონებს ეკლესია, იმისი ნამდვილად გიძახიან. თუ რაღაცას არ მოიწონებს, ხა იმისი ნამდვილად გიძახიან. ეს იგი, არც ის გინდა და არც ეს გინდა თო. გახსოვთ, ოდესაც იონ ნათლისმცემელი უკვე შეიპყრო ჰეროდემ მეფემ უფალმა ვეთქვა, რომ ხალხის მიმართ იყო ეს სიტყვა, რომ მოვიდა იოანე და არ ჭამსა და არ სვამსა და ვიძახეთ, აა კაცი ისმაკეული. მოვიდა ძეკაცისა და ჭამსა და სვამს, აა კაცი მეზერებთან და ცოდილთან ჭამსა და სვამსა. ესე იგი, არც ის გინდა და არც ეს გინდა თუ. და თქვენ ემსგავსეთ იმ ბავშვებს, რომელთა თამაში იყო ესეთი, რომ თათ ერთი გუნდი თუ ათა გოდების სიტყვას იტყო და ეს მეორე გუნდა ეტირა. თუ რაღაც ასკავს ეტყო და ამდეცინა და ანუ და თქვენ ამგვარად ისეთ ამათო რომ ან ისე მღერითო, ხან ასე მღერითო, ხან გოდებთო, ხან ხარო და ღვთის განგება არ გესმითო თქვენო. იმიტომ რომ დაგიბნევდა უფალმა გონება თქვენი, თქვენი ამ პარტავნების გამო. აი ეს ამ დღეში ვარ ჩვენ და მაგრამ მადლობა ღმერთს რომ დამოუკიდებელ საქართველოში აღორძინდა ეკლესია. მრავალი ტაძარი აღშენდა. იგი, როდესაც ეს საბჭოთა კავშირში დაიშალა, საქართველოში მოქმედი 50-მდე ტაძარი იყო დარჩენილი. თბილისში 12 იყო, მეტი არა. დღეს თბილისში 100-ზე მეტია და საქართველოში 1000-ზე მეტი. მონასტრებიდან იყო რამდენი დედათა მონასტერი დარჩენილი იყო, ბოდბეში იყო და სამთავროში იყო და კიდე სენაკში იყო ერთი მონასტერი და ორი მონასტერი ხო. მოწამეთაში მაუთორნიკე ხო, ხო და მამათა მონასტერი თითქოს ჩამოსული ერთი ორი იყო. დღეს მონასტერთა რიცხვი გაიზარდა, ესე იგი ასობით ითვლება უკვე. დედათა მონასტერი, მამათა მონასტერი და საოცარი იყო რომ როდესაც ახალგაზრდა ჩვენი გოგონები თუ ქალიშვილები ფატოები წავიდნენ მონასტერში, ეს იგი უფროსი თაობა იძახდა რომ ხო, უნდა გამრავლდეთო და ისინი დასაკეთებენ. ხო, ის 30 წავიდა მუდა. რამდენი ათეული ათასი არ მრავლდებოდა. მე 20-ზე უნდა გამრავლდე და ის 100-ათასი არა, არ უნდა მრავლდებდეს ქვეყანას. ეს არ უნდა მრავლდებდეს და წარმოიდგინეთ რომ უდიდეს ცოდვაში ჩავარდა ჩვენი ერი. ეგი მეოცე საუკუნის დასაწყისში აღწერა მოხდა რუსეთის იმპერიაში და ამიერკავკასიაში, ყველაზე მრავალრიცხოვანი ქართველები ვიყავით. 3 მილიონზე ცოტა მეტი. აზერბაიჯანული
ხოთა ნაკლები იყვნენ. სომხებიც თათო ნაკლები. დღეს ჩვენ ისევ 3 მილიონი რაღაცა ვართ. აზერბაიჯანი ვიყო 10 მილიონი გახდნენ. სომხები 2 მილიონი ნახევარს უკვე ცოტახანი გაგვისწრებენ. მათი კი არ შურს. ხედავთ რომ თვითონ ქართველმა ერმა თავის თავს ზიანი მიაყენა. ესეთი გენოციდი არავის არ მოუწყია. და აი პატრიარქმა მიიღო ეს გადაწყვეტილება რომ ყოველი მესამე შვილის ნათლია მე ვიქნები და უკვე 40000 ბავშვი ესე გადარჩა და დაიბადა. და სიხალულ შეიტანა ოჯახებში. და აი ჩვენ ვითხოვთ რომ ისო თავრანგელოზ მიქაელის მეოხებით უფალმა დაიცეს ჩვენი ერი შეუდო სოდანი მისნი, აღადგინოს, გაამრავლოს, გაძლიეროს. რატო ამ დამოუკიდებლობას მივახციეთ, მაგრამ დამოუკიდებლობაში აღორძინებასაც მივახციოთ. გაძლიერებას მივახციოთ, რომ სოფლიო ხსოვ შენ, არა განვითარებოდ ქვეყანა, არამედ უდიდესი კულტურის ქონე ერად. აი ეს არის ჩვენი საведრებელი ფავრან მიქაელის მიმართ, რომ დარი მორწმუნე ერის ფარველი, ეკლესიის ფარველი. რომ დაგვიცეს და დაგვიფაროს ჩვენ იმ ღვარისაგან ურწმუნოების რომელიც მოედინება სოფლიოში და ეკლესიის წინავლეგარი მიმართული. უფალმა შტანთას მიწამ ეს უფლის წყალობით ეს ღვარი და ეკლესია დღეს უკუნით უკუნისამდე. აპოკალიფში არის ესეთი მომენტი რომ ეკლესია ზალი უფლისა ასე იწოდება და გაიქცაო უდაბნოშიო და ეს მოძდევდა მას ურჩხულიო და ვერ ეწეოდა და გამოუშვა წყალი მრავალნიოდ მრავალ ან წყალი ხდია სალომოძღრებანი ათასნაირიო რო შთანთქასო ამ წყალმაო და გაიხსნა მიწაო და შთანთქა ის წყალი და ის ქალწული გადარჩა უდაბნოშიო აი უბრალოდ აქაც ხედავთ როგორ სასწაული ასე ამ წესა მეტყელებაში არის უკანასკნელი ჟამის ფესახებ იოანე ღვთისმეტყველის მიერ ისევ და ისევ ანგელოზის მიერ ხილვით მიღებული და აი ამ ჟოთ ამ სასწაულის მოლოდინში ვარ ჩვენ რომ დაცხრება წინანდეგობა ურწმუნოთა უშულოთა და სულთა გამრავლება შეწყდება და თ მოემზადოს კაცობრიობა მიოთმოსისათვის შეხდეს დიდებით და მადლობით უფალს. მე თა დაგულსაც გახარობ და აი პირად ვარ ამ დაბარში და მადლობა ამ სასაუზე ხარსად ვიყავი და აი ხო კი არის აგერთა წარი ყავილაზე არის მამა ნიკოლოსთან არის მაგრამ თქვენი და არის როგორც ვიცი როდესაც აი ამ სასაუზთან არის დაკავშირებული. შეული არის მე უფრო მე თა დაგულს გახარობ და მე მინდა სწორედ აი ამ სასაუზთან დაკავშირეთ მოხდეს სიგნი ერთ-ერთმა ჩვენ ეკლესიის წერმა რომელიც ბერძნულითის ქართულითის ყოფილი და ანი ასე ეძიებს ეს საკითხს ესეთი ეკლესიები არის საქართველოში გავრცელებული გურიაში, იმერეთში, ქართლში, ოქონას ეკლესია, ოქონა რა არის ვერენგა გადა მან სწორედ ეს გამოიძია თუ ამ დღესასწაულის ხატი არის ხოთა ოქონა კი არა ბერძნულად არის ოხონიადის ეს სოფელი ამ ხატზე ატერია ასასწაული ხონეში საფრულებული და ოქონია და ოქონია და ოქონა დაერქვა და ეს გამოკლება ამ ხატის შესახებ და ამ ისტორიის შესახებ და ეს ხატი მთავარანგელოზის მიქაელის აი ამ სასწაულის იყო მფარველი ბიზანტიის იმპერატორების და ერთ-ერთი ასე ვთქვი დინასტიური ქორწინების დროს როდესაც ასული ბიზანტიის იმპერატორის მიათხოვეს ქართულ მეფეს ეს ხატი გამოატარეს აქ და ეს ხატი მთავარანგელოზ მიქაელის ამ სასწაულის იყო ჩავდანებული მეფის გვირგვინში და ცნობილია რომ თამარ მეფის გვირგვინში იყო პატარა ხატია და გვირგვინი იყო და იქ როცა უჟულოთაგან იყო გამოგზავნილი ესეთი თავისი ესეგი შეურაცხყოფილი სიტყვის სათქმელად თამარისთვის და შემოვიდა უცებ თავზე აიფარა და დაემხო მისიაში და კითხე რა შეიძლება როგორ შეიძლება ის გამოგაგზავნა სულთანმა და შენო და
Arau, arau, ai iman da mabrmavo, iman, imano, vin imano, khati, kheltarangeluridan gamodide sxivi. Ai es istoriebi akari motrom mogolili, to gamkrun mida tatsu radmokte tkhonistik. Ano tkhono. Da. Kho bevri ar aris, da chota tiaris gamoide, magram tkhon imsakhure to ipo tkhentam. Paron tar Mikhail, metsa dagutsa.